ჩვენ დღეს გქონდა სერტიფიკატების გადაცემა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ონლაინ კურსი, რომელთაც მიეცათ ახალგაზრდებს და ნიჭიერ ახალგაზრდებს მიეცათ შესაძლებლობა ესწავლათ ინგლისური კემბრიჯის პროგრამის პრინციპით, გადავეცით აკრედიტირებული სერტიფიკატები, ჩვენი სერტიფიკატები მონაწილეობის და მიხარია ის, რომ ჩვენ გამოვკვეთეთ ახალგაზრდა ლიდერები, აფხაზეთელი ახალგაზრდები, რომლებიც იმედი გვაქვს და ძალიან გჯერა, რომ ჩართულები იქნებიან სხვა დანარჩენ პროექტებში, რომელსაც ჩვენ გეგმავთ და ვახორციელებთ და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროექტის მონაპოვარი და შედეგი ერთ-ერთი არის ის, რომ ამ პროექტში ჩვენი გალის დევნილი ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები, რომელთაც ნაწილს გადავეცით სერტიფიკატი, რომელსაც მოახერხეს ჩამოსვლა, მეორე ნაწილს იქ გაუგზავნით გალში და ეს პროცესი გაფართოვდება, გაძლიერდება, ჩვენ გეგმავთ დანარჩენ აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ვიყოთ უფრო აქტიურები ამ მიმართულების სასწავლო საგამართლებლო გაცვლილი პროგრამის პრინციპში ჩართულობით და ამ პროცესში მჯერა იმისი, რომ ჩვენ მოახერხებთ ჩვენი დევნილი ახალგაზრდების გაერთიანებას იმისთვის, რომ ყველანი ერთად გავერთიანდეთ მთელი ერთიანი საქართველო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შედგა თანამშრომლობა იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის მინისტრის აპარატსა და კემბრიჯის ცენტრს შორის. ძალიან ნაყოფიერი სამუშაო გასწიეს სტუდენტებმა. მათთვის ეს მნიშვნელოვანი სწავლება და ასევე პრაქტიკა იყო. დიდი მადლობა ყველას. მნიშვნელობა იყო ძალიან მაღალი, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ძალიან დაგვეხმარა ჩვენ, გავგამარჯვებებინა ჩვენი ენობრივი უნარები ინგლისურ ენაში და მივიღეთ საკმაოდ მაღალი დონის სერტიფიკატები, B2 დონის სერტიფიკატი. შესაბამისად ძალიან დიდი მადლობა ყველას. იმიტომ რომ რეალურად ეს ძალიან დიდი მხარდაჭერა და ეს ძალიან გვეხმარება, რომ იმ ჩვენს მომავალ სოციუმში, რასაც ქვია ინტეგრირება, გლობალიზაცია, თანამედროვე ევროპულ და დასავლურ სამყაროსთან ინგლისური ენის განვითარება, რა თქმა უნდა, უნიშნავანია. დიდი მადლობა სამინისტროს.